საინფორმაციო სამსახურები პირდაპირ ეთერში განაცხადოს მუშაობას. ეს არის ახალი სამზე სოფო ჩაგვედაძესთან ერთად. გამარჯობათ. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტში ცოტა ხნის წინ დასრულდა საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების განხილვა. ცვლილებებს მხარს არ დაუჭერს უმცირესობა, რა არგუმენტები აქვთ ნაციონალური მოძრაობის წევრებს. ამას ჩვენი საპარლამენტო კორესპონდენტისგან შევიტყობთ. მერიან ბორგოძე გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან. მერიან, გისმენთ. იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე განხილეს დეპუტატებმა საერთო სასამართლოების შესახებ კანონში შესატანი ცვლილებები. დეპუტატებმა მოისმინეს კანონპროექტი უკვე მეორე მოსმენით. ამ საკანონმდებლო პაკეტის მიხედვით მთლიანად იცვლება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტების წესი და ამასთანავე მოქმედი საბჭოს უფლებამოსილებაც წყდება. ანუ უფრო კონკრეტულად, იუსტიციის საბჭოს 6 არამოსამართლე წევრს პარლამენტი აირჩევს საზოგადოებრივი ორგანიზაციების წარმომადგენლებისგან, ხოლო რაც შეეხება მოსამართლე წევრებს, მათ არჩევა მოხდება მოსამართლეთა კონფერენციის მიერ უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის წარდგინების გარეშე და ამავდროულად მნიშვნელოვანია, რომ კონფერენციის მიერ არჩეული წევრი არ უნდა იყოს სასამართლოს თავმჯდომარე, თავმჯდომარის მოადგილე ან კოლეგიის ან პალატის თავმჯდომარე. ასევე აღსანიშნავია, რომ ეს საკანონმდებლო პაკეტი დეპუტატებმა პირველი მოსმენით ჯერ კიდევ გასული წლის დეკემბერში მიიღეს, თუმცა მას შემდეგ საკითხის განხილვა შეწყდა, რადგან დეპუტატები დაელოდნენ ვენეციის კომისიის დასკვნას. დღევანდელ განხილვაზე კი სწორედ ამის გამო საპარლამენტო უმცირესობამ არ დაუჭირა კანონპროექტს ხარი, რადგან მათი თქმით იუსტიციის სამინისტრომ და ზოგადად მთავრობამ არ გაიზიარა არც ერთი რეკომენდაცია ვენეციის კომისიისა. ვენეციის კომისიის დასკვნის დიდი ნაწილი არის გაზიარებული და ასახული ამ მეორე მოსმენისთვის წარდგენილ კანონპროექტში. იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ფორმირებასთან დაკავშირებით, კერძოდ, პრინციპი არის ის, რომ ის წევრები მოსამართლეთა კონფერენციის მიერ არჩეული, რომლებიც იმავე დროს არიან რომელიღაცა სასამართლოს თავმჯდომარე მოადგილე და ასე შემდეგ, მათ ადგილზე არ მოხდება ახალი წევრების არჩევა, ოღონდ ამ ყოფილ წევრებს, რომლებიც თავმჯდომარეები და ასე შემდეგ არიან, ასევე ექნებათ უფლება, რომ იყარონ კენჭი სხვებთან ერთად საერთო წესით, ფარული კენჭის ხრით, ალტერნატიული კანდიდატურების საფუძველზე, ანუ ის წესით, როგორც არის დემოკრატიული წესი. სამწუხაროდ, არც უმრავლესობამ და არც იუსტიციის სამინისტრომ არ გაითვალისწინეს ვენეციის კომისიის მთავარი პრინციპები, რაც ეწერა ვენეციის კომისიის დასკვნაში. ეს ეხებოდა პირველ რიგში ოპოზიციური ძალის მონაწილეობას იუსტიციის წევრის არჩევის საკითხში, რაც ძალიან სამწუხაროა და ამის შესახებ ბატონმა მინისტრის მოადგილემ პირდაპირ დააფიქსირა, რომ ასეზად ეს უმრავლესობა ასე მუშაობს ზოგადად ქვეყანაშიო, რომ ვისაც მეტი ძალაუფლება აქვს, იმას მია ყველაფერი. ეს პრინციპი გატარდა და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არსებული იუსტიციის სამინისტროს წევრებთან დაკავშირებით ასევე მიღებულია უარყოფითი გაწყვეტილება იუსტიციის საბჭოს წევრების გადახალისებას მოხდება ფაქტიურად სრულად. გარდა ამის, ამწუთებში საქართველოს პარლამენტში მიმდინარეობს ჯანდაცვის კომიტეტის სხდომა. ამ კომიტეტის სხდომაზე მოწვეულია საქართველოს ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგეენკო. ეს შეხვედრა რამდენიმე წუთის წინ დაიწყო. დავით სერგეენკო შეხვდება დეპუტატებს, მათ უწყების სამომავლო პერსპექტივებს და გეგმების შესახებ ინფორმაციას გააცნობს და შესაბამისად ანგარიშსაც ჩააბარებს და საჭიროების შემთხვევაში დეპუტატების შეკითხვებსაც უპასუხებს. ეს იქნება ახალი პროექტი, როგორც ჯანდაცვის მიმართულებით, ასევე სოციალური მიმართულებით, ასევე შრომის მიმართულებით. კონკრეტულად რა კითხვები იქნება, არ ვიცი, ამის შესახებ ალბათ გამოსდება შეხვედრაზე. რაც შეეხება ზოგადად პარლამენტში მიმდინარე ღონისძიებების დღის წესრიგს, უახლოესი 5 საათისთვის დანიშნული არის საქართველოს პარლამენტში ბიუროს სხდომა, სადაც ტრადიციულად ხვალ გასამართი პლენარული სესიის გრაფიკი შეჯერდება. დიდი მადლობა, ეს იყო მერიან გორბროძე ქუთაისიდან. დაინტერესდებიან, თუ არა საგამოძიებო სამსახურები გორში აღმოჩენილი საწყობებით. ადგილობრივი ხელისუფლების და ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროს წარმომადგენლებმა რამდენიმე სასაწყობე ფარცს მიაგვლეს. გაირკვა, რომ იქ მოთავსებული საოჯახო ტექნიკა და ავეჯი 2008 წლის ომის შედეგად დაზარალებული მოსახლეობისთვის იყო განკუთვნილი. 87 მაცივარი, რამდენიმე ათეული ტელევიზორი, დასრულები და საყოფაცხოვრებო ავეჯი, ეს ყველაფერი დევნილმა მოსახლეობამ ვერ მიიღო. წლების განმავლობაში არასათანადო პირობებში შენახვის გამო ტექნიკის დიდი ნაწილი მწყობრიდანაა გამოსული. ომის შედეგად დაზარალებული მოსახლეობა კი რთულ პირობებში ცხოვრობს. მათ უმრავლესობაც არც საყოფაცხოვრებო ტექნიკა გააჩნია და არც თანხა აქვს მის შესაძენად.
აღმოჩნდა, რომ ერთადერთი დოკუმენტი არსებობს 2008 წლის შემდეგ, რომელშიც ფიქსირდება, რომ ამ ტერიტორიაზე არის შემოტანილი აღნიშნული ინვენტარი. თუმცა რატომ არის აქ შემოტანილი, რატომ მოხდა ამისი აქ დასაწყობება, ვის ეკუთვნის აღნიშნული ნივთები და რატომ მოხდა, რომ დღემდე ეს ნივთები აი ესეთ მძიმე სიტუაციაში დევს აქ და ფუჭდება, ნადგურდება, ეს არის გაურკვეველი. მიმართეთ ამის შემდგომ გამგებელს, ბატონ პაპუნაკოპერიძეს და მათ გამოავლინეს უკვე ადეკვატური რეაგირება. უშუალოდ ეს თვითი დევნილები ისთვის გაკუთვნილი არ იყო. ეს თვითი იყო ომით დაზარალებული მოსახლეობის დასახმარებლად. ეს თვითი პოლიცია განსახლების სამინისტროდან მიღება ჩაბარების აქტით იქნა გადმოცემული მუნიციპალიტეტის გამგებლობას. ალბათ სამართალდამცავი ორგანოები დაინტერესდებიან, ჩვენ ყველანაირ მასალას მივაწვით ამ ფაქტთან დამოვლენასთან დაკავშირებით და ალბათ სულ ახლოვში მიიღება გადაწყვეტილება. აჭარაში ჩასახლებული დევნილები პროტესტის გამოსახატად ქუთაისში ჩავიდნენ, მათ პარლამენტთან არც ერთ გამართეს. დევნილები კოალიცია ქართული ოცნების ლიდერისგან არჩევნებამდე მიცემული დაპირების შესრულებას და ბინები დაკმაყოფილებას ითხოვენ. მათი განცხადებით დაპირება 15 დეკემბერს უშუალოდ ლტოლვილთა და განსახლების მინისტრისგან მიიღეს, თუმცა მინისტრმა რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთ სატელევიზიო ეთერში თავისი დაპირება უარყო. დარახველიძემ განაცხადა, რომ სახელმწიფო დევნილების წინაშე პასუხისმგებლობას იხსნის, რადგან მათ საკომპენსაციო თანხა 2006 წელს უკვე აიღეს. არც ის მონაწილეები აღნიშნულ თანხას არასაკმარისად მიიჩნევენ. ასამდე ოჯახი ამდრომდე ბათუმსა და ქობულეთში საცხოვრებსა და პანსიონატებში ცხოვრობდნენ. კომპენსაციების მიღების შემდეგ ისინი ამ შენობებიდან გამოასახლეს. არც ის მონაწილეების პარლამენტის უმრავლესობის ლიდერი დავით სარგანელიძე შეხვდა და დევნილებს მათი საკითხის შესწავლას დაპირდა. ჩვენი მთავარი მოთხოვნა ეს არის, რომ იყოს სამართლიანობა და დაგვაკმაყოფილონ ყველა ფართებით, იმიტომ რომ ვართ გაუსაზლის პირობებში. ეს 7000-ები დიდი ხნის უკან კირებში ამოიწურა ეს თანხა და ვართ ძალიან ცუდ პირობებში. კონფისერებული დევნილები ვართ. დარახველიძესთან შეხვედრა გქონდა, მოგცა პირობა და ახლა უარით არის. ვითხოვთ ბინებს. გადაჭრის გზა ბევრია, საშუალება სამწუხაროდ ძალიან ცოტა და დროთა განმავლობაში დენელა ყველა ეს პრობლემა გადაიჭრება. ამიტომ ჩვენ უნდა წავიდეთ იმ მიმართულებით, რომ საბოლოო ჯამში დროის რაც შეიძლება მცირე მონაკვეთში ჩვენ ასეთ პრობლემები გადავიწყოთ. დედაქალაქს ახალი პროკურორი ყავს. პირველად თბილისის საგამოძიებო უწყებას ქალი ხელმძღვანელებს. თბილისის პროკურატურის თანამშრომლებს ახალი ხელმძღვანელი მაია წარიაშვილი იუსტიციის მინისტრმა და მთავარმა პროკურორმა წარუდგინეს. წარიაშვილი 2012 წლიდან პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის უფროსი იყო. ახალი ხელმძღვანელის წარდგენისას თეატროლოგიანმა პროკურატურის თანამშრომლებს მიმართა ყველაფერი გააკეთონ, რათა მოქალაქეებმა იგრძნონ, რომ პროკურატურა დანაშაულისგან მათ დაცვაზე ზრუნავს და არ გაუგზავნონ მოსახლეობას თავიდან მოშორების წერილები. მაიამ წარიაშვილმა ამ პოსტზე დავით კოჭლომაზაშვილის შეცვალა დღეიდან თბილისის ყოფილი პროკურორი მთავარ პროკურატურაში საპროცესო ზედამხედველობის დეპარტამენტს ჩაიბარებს. ჩვენ ძალიან სწრაფად პროკურატურას უნდა აღუდგინოთ პატივისცემა და ნდობა მოქალაქეების. ის უსამართლობის დიდი განცდა, რაც დამკვიდრდა. დამკვიდრდა იმიტომ, და ეს დასამალი არ არის, რომ არაერთი პროკურორი არ დაგიდევდათ მოქალაქის ინტერესს. მთავარი წინა წლებში მე ასე მეჩვენება, მოქალაქის ინტერესი კი არა, მინისტრის და ამავე დროს პროკურორის ინტერესი იყო. ეს მთლიანად არის შეცვლილი და ამ გზაზე ჩვენ ვივლით ბოლომდე. უკვე 1 საათზე მეტია შინაგან საქმეთა სამინისტროში მედიასთან შეხვედრა მიმდინარეობს. ირაკლი ღარიბაშვილი ჟურნალისტების შეკითხვებს პასუხობს. შინაგან საქმეთა მინისტრმა პატრულის მუშაობაზე გაამახვილა ყურადღება. ღარიბაშვილი აცხადებს, რომ დღეს პატრული ძალიან ეფექტურად მუშაობს. მინისტრი იქვე დასცენს, რომ მან თავად დასაბრძანება, რომ პატრულის თანამშრომლებმა მოახდინონ რეაგირება ყველა სახის და კანონ დარღვევაზე. ირაკლი ღარიბაშვილს მიაჩნია, რომ სხვანაირად წესრიგს ვერ დავამყარებთ. ის რომ საჭესთან ღვეთს არ ატარებს ეს თუ ის მსგული, ის რა თქმა უნდა ის უნდა დაჯარიმდეს. ეს არის ჩემი პოზიცია, ეს არის ჩემი დავალება, გნებავთ დავალებად მიიღეთ, მაგრამ ეს არის ის, რაც ისეა ძალიან კარგად იციან პატრულის თანამშრომლებმა. იქნება ეს დაბურული შუშებით სიარული თუ სხვა სამართლო დარღვევები. შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩი არჩილ გეგეშიძე სრულფასოვან მუშაობას სავარაუდოდ მაისის ბოლოს შეუდრება. ელჩი დღეს ჟურნალისტებს შეხვდა. მისი თქმით, საქართველოში ყველა პროცედურა უკვე დასრულებულია, თუმცა სრულუფლებიანი ელჩი ის მას შემდეგ გახდება, რაც ამერიკის შეერთებული შტატებიდან აგრიმანს მიიღებს. როგორც მან აღნიშნა, სანამ ამერიკაში გაემგზავრება, ეს აპირებს შეხვდეს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, ასევე შეხვედრები გამართოს პარლამენტში, როგორც უმრავლესობასთან, ასევე უმცირესობასთან.
უნდა შემოვიარო ყველა უწება ამასული ხელისუფლების, ასევე გეგმავ რომ შეხვდე პარლამენტში როგორც უმრავლესობას, ისე უმცირესობას, შესაბამის კომიტეტებში, თუ შესაძლოა კიდე ცალკე, იმიტომ რომ მე მიმაჩნია, რომ მე ვარ ამ შემთხვევაში წარმოადგენელი თვითონ ქვეყანას. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, ვანუატოს ოფიციალური წყაროები არ ადასტურებენ აფხაზეთთან ურთიერთობას, მათ საქართველოსთან სოფ დიპლომატიური ურთიერთობების დამყარება. მაია ფანჯირიძის თქმით, საქართველო დაინტერესებულია ყველა ქვეყანასთან კონდეს დიპლომატიური ურთიერთობა და ამ საქმეს აუცილებლად შეისწავლიან. მინისტრის განცხადებით, საქართველოს მხოლოდ 15-მდე ქვეყანასთან არ აქვს ოფიციალური ურთიერთობა და ამ მიმართულებით საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო აქტიურად მუშაობს. 2011 წელს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ვანუატომ საქართველოს ოკუპირებული რეგიონი ნები აღიარა. ვანუატოს ოფიციალური წრეებიდან გახდა ცნობილი, რომ მათ არ დაუყარებიათ ურთიერთობა აფხაზეთთან და აპირებენ, რომ საქართველოსთან დაამყარონ დიპლომატიური ურთიერთობები. ჩვენ ამ საკითხს შევისწავლით და მას შემდეგ, რაც გავიგებთ ყველა დეტალს ამ განცხადებისა, მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას. განათლების საპარლამენტო კომიტეტი დღეს ზოგადი განათლების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს განიხილავდა. დღესვე დეპუტატებმა სამხედრო სავალდებულო სამსახურის შესახებ კანონში შესატან ცვლილებებზე ძიმშელა. ცვლილებების მიხედვით სამხედრო სავალდებულო სამსახურის ვადა მცირდება და ის 15 თვის ნაცვლად 12 თვე იქნება. დეპუტატებმა ნუკრი ხანთარიეს მიერ წარმოდგენილი კანონპროექტიც განიხილეს პროფესიული თეატრების შესახებ. ჩვენ ყველა აბიტურიენტს ვაძლევთ საშუალებას მიიღოს სრულყოფილი განათლება და ნაცვლად 15 თვიანი გაწვევის ვადისა შემოდის ახალი 12 თვიანი გაწვევის ვადა და ასევე ყველა ადამიანს, რომელიც დარეგისტრირდება უმაღლესი განათლების მისაღებად, გადაუვადრება სამხედრო სამსახური. პოზიტიურად თუ აფასებ კანონპროექტს, შემცირდა ვადები, დაზუსტა ასე ვთქვათ გაწვევის საკითხები, თუმცა პრობლემას ვხედავთ იმაში, რომ დღეს მომხსენებებმა ვერ გვიპასუხა რამდენი ცირდება არმია და ეს გარკვეულწილად პრობლემა არის. იქნება კონკურენტუნარიანი გარემო, საკმაოდ კონკურენტუნარიანი გარემო. სამხატრო ხელმძღვანელის არჩევის წესი იქნება ახალი, რომელსაც დებულებით უკვე კულტურის სამინისტრო განსაზღვრავს, შეიქმნება სარეკომენდაციო საბჭო, რომელიც მიაწვდის მინისტრს რეკომენდაციებს ამა თუ იმ გამოძიებელის შესახებ. ქვეყნის სტრატეგიის სამსახური დოკუმენტის შემუშავებაში ექსპერტები ერთვებიან პრემიერ-მინისტრის დავალებით სამუშაო ჯგუფმა, რომელსაც ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრები უხელმძღვანელებენ. სტრატეგიული განვითარების გეგმის საბოლოო ვარიანტში საზოგადოებრივი გაერთიანების ყველა დაინტერესებული მხარის წინადადებები და მოსაზრებები უნდა ასახოს. შეხვედრა ფინანსთა სამინისტროში 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა. მესამე სამუშაო შეხვედრის ფორმატში ნოდარ ხადურმა და გიორგი კვერიტაშვილმა ეკონომიკის ექსპერტებს ქვეყნის ძირითადი მონაცემები და მიმართულებები გააცნეს. ინფორმაციის საფუძველზე მრჩეველთა საბჭო საჭირო რეკომენდაციებს შეიმუშავებს. სტრატეგიული განვითარების სამომავლო გეგმა კოალიცია ქართული ოცნების წინასაარჩევნო და სამთავრო პროგრამებზე დაყრდნობით შემუშავდება. ჩვენ ჩამოყალიბდით მუშაობის ფორმატზე და მიზანი გახლავთ ის, რომ გრძელვადიანი, ასე ვთქვათ, დაგეგმა მოხდეს და ეს არ იყოს ეგრეთ წოდებული პოლიტიკურ ჭრილში დოკუმენტი, არამედ ის იყოს ესე ვთქვა ზეპარტიული დოკუმენტი, რომელიც მოიცავს ქვეყნის გრძელვადიანი განვითარების სტრატეგიას. ჩვენ დავიწყეთ ამ დოკუმენტზე მუშაობა, მაგრამ ცხადია, რომ არ დაგვიწყეს უთაფურცლიდან, იმიტომ რომ უკვე არსებობს საარჩევნო პროგრამა, რომელსაც მოსახლეობამ გამოუცხადანდობა და არსებობს სამთავრობო პროგრამა, რომელსაც პარლამენტმა გამოუცხადანდობა. ამას დაერთნობა, მაგრამ იქნება უფრო კონკრეტული. შესაბამისად ამ დოკუმენტის სტრატეგიის მუხლები აისახება შესაბამისი წლების სახელმწიფო ბიუჯეტებში. არის აბსოლუტური მზაობა როგორც მთავრობის მხრიდან, ასევე სათათბირო წევრების მხრიდან, რომ იყოს რაც შეიძლება მჭიდრო თანამშრომლობა. ვარაუდობ, რომ რამდენიმე თვეში ძირითადი დოკუმენტი შეიქმნება და საზოგადოებისთვის იქნება ხელმისაწვდომი. დაგვევალა თითოეულ ჩვენგანს, თეოლთა საბჭოს თითოეულ წევრს, რომ თავისი მოსაზრებები, თავიანთი შეხედულებები და იმ პრობლემთან დაკავშირებით, რომელიც ქვეყანაში არსებობს, მიეწოდოს, მოგვეწოდოს ყველა ჩვენს და საბოლოო პოზიციაზე შევთანხმდეთ და დაიწყოს შემდგომ უკვე მუშაობა დოკუმენტის შედგენაზე.
ამ წუთებში მთავრობის კანცელარიასთან ქონება ჩამორთმეული ბიზნესმენები არიან შეტრებილი სპეციალური მიმართვის ტექსტით უფლებაშელახული მეწარმეები პრემიერ-მინისტრს მიმართავენ. ბეთო ბარამიძე დაგვარკვევს დეტალებში, მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთვალთ, ბეთა დისმენთ. სოფო მოგესალმებით. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, ამ წუთებში მართლაც მიმდინარეობს ქონება წართმეული ბიზნესმენების აქცია, რომლებიც პრემიერ-მინისტრის სახელზე მიმართვის ტექსტს ავრცელებენ. ტექსტი უკვე შევიდა კანცელარიის შენობაში, ხოლო მის შინაარს რაც შეეხება, იგი ერთგვარ მოწოდებას და ალტერნატიულ გზას მოიცავს, რომლებსაც თავად უფლებაშელახული ბიზნესმენები თავაზობენ მთავრობის კანცელარიას. ინიციატივები მდგომარეობს იმაში, რომ როგორც ბიზნესმენები აცხადებენ, მათთვის ყველაზე ოპტიმალური გზა იმისა, რათა მაქსიმალურად მოკლე დროში მოხდეს ჩამორთმეული ქონების უკან დაბრუნება და შელახული უფლებების აღდგენა, ეს გახლავთ თავად საგამოძიებო უწყების, როგორც არის პროკურატურა, მის სიახში ჩამოყალიბება სპეციალიზირებული პროკურატურისა, რომელშიც უკვე მონაწილეობას მიიღებენ უფრო მრავლად სამართალმცოდნეები. კონკრეტულად კი პროკურატურის უწყებიდან გაშვებული პროფესიონალები, რომლებიც და მოსაზრება ასეთია, რომ მათი რაოდენობრივი სიმრავლის შემთხვევაში საქმეები, რომლებიც მთელი ამ ხნის განმავლობაში ჯერჯერობით არ ვითარდება და წინ არ მიდის, მაქსიმალურად მოკლე დროში გადაწყდება. ამის შესახებ ჩვენ საშუალება გვაქვს გავესაუბროთ თავად ამ მოძრაობის დამფუძნებელს, მოძრაობა დააბრუნეს დამფუძნებელს, ბატონ მამია სანადირაძეს, და იგი ამ მოსაზრებას უფრო კონკრეტულად გაგვასწროს. ანუ ამია, დაახლოებით თქვენის მოსაზრებით, რაში არის ყველაზე, ასე ვთქვათ, ეფექტური გზა იმისა, რათა თქვენი წართმეული ქონება უკან დაბრუნდეს და სამართლიანობა აღდგეს? მადლობთ. სახეზე გვაქვს 10,000-ობით დაზარალებული ადამიანი, რომელთა ქონება იქნა მიტაცებული გამოძალვის, შანტაჟით, მუქარით და ასე შემდეგ. ამ რაოდენობის საქმეებს უნდა ყველა მოითხოვს გამოძიებას, რაც დადგინდეს ბრალეულობა იმ კორუმპირებული ჩინოვნიკებისა, რომლებიც აიძულებდნენ მათ ღამის შუაღამეზე გადაეფორმებინათ საკუთრება სახელმწიფოსთვის და შემდგომ ნულოვან აუქციონზე ისევე ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები ყიდულობდნენ ამ ქონებას. მაგრამ ამ ფაქტებს უნდა დამტკიცება გამოძიება. ყველაზე მძიმე მდგომარეობა არის, რომ გამოძიებელთა რაოდენობა არის ძალიან ცოტა, გამოსაძიებელი საქმეების რაოდენობა არის ძალიან დიდი. დროში კიდევ ამ გაძარცვული ხალხის ქონება გადაიყიდება მესამე პირებზე და შემდგომ პრაქტიკულად შეუძლებელს ხდის აი ამ ქონების დაბრუნებას. აქ გამოსავალი, კონსტიტუციური გამოსავალი, კანონი პროკურატურის შესახებ პირდაპირ ღაღადებს, რომ შესაძლებელი არის განსაკუთრებული სპეციალიზირებული პროკურატურის შექმნა ქონების, ჩამორთმეული ქონების კუთხით, და საქართველოში კიდევ 1000 პროკურორი იქნა განთავისუფლებული სამსახურიდან წინა რეჟიმის მიერ. 1000 პროკურორი გამომძიებელი, იმიტომ წინა მთავრობას პროკურორ გამომძიებლები არ ჭირდებოდა, ყველაფერს შეთანხმებით აკეთებდნენ. აი ამ 1000-დან 100 პატიოსანი პროკურორი რომ მოხდეს სამსახურში აყვანა და ამ სპეციალიზირებული პროკურატურის ჩამოყალიბება, რასაც ჭირდება მხოლოდ იუსტიციის მინისტრის ერთი ბრძანება, არანაირი, ესე იგი, რთული საქმე ეს არ არის და ეს რა თქმა უნდა გადაჭრიდა აი ამდენი ხალხის პრობლემას და ყველაფერი მიექანება კატასტროფისკენ, როდესაც 1000-ობით და 1000-ობით მატულობს აი ამ ხალხის განცხადებები, ხოლო პროკურორთა რაოდენობა არის ძალიან მცირე. ბატონმა არჩილმა განაცხადა, რომ ჩვენ გვაქვს პრიორიტეტები, მაგრამ არაფერი ხელს არ უშლის, რომ ეს პარალელურად მოხდეს. აქ რაშვაშია პრიორიტეტები. ეს ხალხი, პროკურორები უნდა იქნან აყვანილები, ეს პროკურატურა უნდა ჩამოყალიბდეს. ჩვენ ბატონ ბიძინას მივმართავთ, რომ შეხვდეს, ერთხელ შეხვდეს. ჩვენ ბატონ ბიძინა არ შეხვდა ჩვენ დაზარალებულ ბიზნესმენებს და შეხვდეს რეპრესირებულ ბიზნესმენებს, რათა ერთობლივად ჩამოვაყალიბოთ აი ამ გადაჭრის გზები, ამ ჩვენი დიდი პრობლემა. ეთილი, დამადგენლობა. რაც შეეხება თავად ინიციატივას, რამდენად სწრაფად განხორციელდება, ან განხორციელდება ის თუ არა ზოგადად, ჯერჯერობით პოზიცია იუსტიციის მინისტრისა და ზოგადად მთავარი პროკურორის უცნობია, ხოლო რაც შეეხება აქ შეკრებილი საზოგადოების პრობლემას, ჩვენ დღეს უკვე დაუსვით კითხვა ეკონომიკის მინისტრ ბატონ გიორგი კვირიკაშვილს და მისი პოზიციით მთავრობა, ზოგადად კი მთავრობის ეკონომიკური ბლოკი მოწოდებულია იმისათვის, რათა პრობლემა მაქსიმალურად მოკლე დროში გადაიჭრას, რათა ქვეყანაში ეკონომიკური აქტივობა კიდევ უფრო გამოცოცხლდეს და ეკონომიკურ მასშტაბს კიდევ უფრო მეტი პარამეტრები, ასე ვთქვათ, მიიღოს.
ჩვენ სასამართლოს გადაწყვეტილების შეცვლის უფლება არ აქვს. ჩვენ შეგვიძლია რომ მოვახდინოთ გადამუშავება საკითხის და ძალიან ბევრ შემთხვევაში ამითიც ვართ დაკავებული, რომ ადვოკატებად ფაქტიურად მუშაობთ ამ კომპანიების და უმზადებთ მათ ახალ დოკუმენტაციას, პირველადი დოკუმენტების მოძიებას ვახდენთ და ვახდენთ აი ამ დოკუმენტების დაჯგუფებას, მათთვის გადაცემას და სასამართლოში მათ დახმარებას. ეშე გახსენებთ, რომ ცალკეული ინიციატივები უკვე კერძო საზოგადოებრივი გაერთიანებიდანაც მოდის, რომლებიც აცხადებენ, რომ საჭირო არის დამოუკიდებელი ალტერნატიული სასამართლო არბიტრაჟების შექმნა, რომლებიც ასეთი ტიპის სამართლებრივ დავებს გაცილებით უფრო ეფექტურად გადაწყვეტენ. დიდი მადლობა, ბექა ბარამიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ახალი მემარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერის მანანა ნაჭყეპიას განცხადებით პარტიამ შუალედურ არჩევნებში მონაწილეობისთვის განაცხადი უკვე შეიტანა. თუმცა ფინანსების სიმცირის გამო შესაძლო კანდიდატების დასახელებისგან თავი შეიკავოს, რადგან იურიდიული პირები პოლიტიკურ პარტიებს უკვე აღარ აფინანსებენ. ნაჭყეპიამ ვენეციის კომისიის დასკვნაზეც ისაუბრა, მისი თქმით, პარლამენტში წარმოდგენილმა პოლიტიკურმა ძალებმა პოლიტიკური რეკომენდაციები აუცილებლად უნდა გაითვალისწინონ. წინა ხელისუფლების პირობებში არც იურიდიული პირების აქტიურობა შეინიშნებოდა. თქვენ გახსოვთ, რომ იურიდიული პირები აფინანსებდნენ მხოლოდ და მხოლოდ მართველ პოლიტიკურ ძალას. ჩვენ ფიქრობდით, რომ თუ დღევანდელი ხელისუფლება ამ ნაბიჯის გადადგმას მოასწრებდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ნაბიჯი გადაიდგმება, მაგრამ ვადებზე იყო საუბარი, შეიძლებოდა გვეფიქრა იმაზე, რომ არჩევნებისთვის ჩვენ გვექნებოდა სათანადო ფინანსები. ყოველი მომდევნო ხელისუფლება ეცდება, რომ მისთვის სასურველი ბერკეტები, სადავეები ჩადოს აი ამ კანონმდებლობაში და მოახერხოს, რომ მოსამართლეები თვითონ დანიშნოს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ორივე მხარეს, პარლამენტში წარმოდგენილ პოლიტიკურ ძალებს, მართებთ ძალიან სკრუპულოზურად გაანალიზონ რა წერია ვენეციის დასკვნაში და მკაცრად მისდიონ ამ დასკვნას. დიერგვიჩიანი ნიტა ლომინაძის ოჯახ წერილით მიმართავს გვიჩიანს თელასის მენეჯერის მკვლელობისთვის სამუდამო პატიმრობა აქვს მიშილი. ღია წერილი ჟურნალისტებს გვიჩიანის ადვოკატმა დელა ნიკოლაიშვილმა გაასნო. გვიჩიანი წერს, რომ მის წინააღმდეგ არსებობს მხოლოდ ერთი ადამიანის მრავალჯერ ნასამართლებით აღლეთის ნოდარ გვიჩიანის ჩვენება. უცნაურია, რატომ ჯერა ბრმა დაზარალებულს კრიმინალის, რომელმაც მანამდე 200 000 დოლარი დასტყვა კალაძეების ოჯახს, გატაცებული ლევან კალაძის ვითომდა დასაბრუნებლად. შემდგომ კი შეცდომაში შეიყვანა შინაგან საქმეთა სამინისტრო აფრასიცები აცხრილინა და მათი სარგვარეულო სასაფლაო ტყუილად გაათხრევინა ლევან კალაძის ნეშტის საპოვნელად. გუჩიანი დაკვირვებულია, რატომ არ დაეჭვდა გარდაცვლილის მამა ნოდარ ლომინაძე ასეთი რეპუტაციის ადამიანის მიერ მიცემული ჩვენების სანდოობაში. გიარ გუჩიანი ასევე აცხადებს, რომ მისთვის უცნაურია, რატომ არ შეერა დაზარალებულს ბალისტიკური ექსპერტიზის. გუჩიანი ითხოვს სასამართლომ გადახედოს მის საქმეს და დაარკვიოს მისი უდანაშაულობა. გუჩიანის ადვოკატებმა საჩივარი სააპელაციო სასამართლოში დღეს შეიტანეს. კომპანია თელასის მენეჯერი ნიტა ლომინაძე 2002 წელს ბახტრიონის ქუჩაზე მოგლული იპოვეს. ვინაიდან გამოჩნდა უკვე ეს ახალი დნმ-ის ანალიზი, რომელიც აბსოლუტურად გამორიცხავს ამ ადამიანების რაიმე სახით მონაწილეობას ამ კვლელობაში, როგორც ახლად გამოვლენილი გარემოება ჩვენ მიმართავთ საქართველოს თბილისის აპელაციო სასამართლოს და მოვითხოვთ ხელმეორე გამოძიების დაწყებას ამ ახლად გამოვლენილი გარემოების საფუძველზე და ბუნებრივია მოვითხოვთ ამ ადამიანების გათავისუფლებას უპირობოდ. საპროტესტო აქცია გორში, ბაზრის მოვაჭრეებმა ქალაქის ცენტრიდან ბაზრის ქალაქგარეთ გადატანის გადაწყვეტილება გააპროტესტეს. მათი განცხადებით, ახალი ბაზარი ქალაქიდან მოშორებითაა და ფართის დაქირავება მაღალი ფასის გამო მათთვის მიუწვდომელია. მოვაჭრეების თქმით, გორის ბაზარი ამ დროისთვის უცხოელი ინვესტორის მფლობელობაშია, რომელიც მაღალ გადასახადებს და მოუწესრიგებელ სამუშაო გარემოს თავაზობს. მოვაჭრეებს დეპუტატი თამაშ შიოშვილი შეხვდა, რომელმაც საქმის დეტალურად შესწავლის და დახმარების პირობა მისცა. ვითხოვთ იმას, რომ ბაზარი დარჩეს თავის ადგილზე, სადაც არის, იმიტომ რომ ტერიტორიულად ქალაქის მოსახლეობას ყველას აწყობს ეს ადგილი. ცენტრია, ნებისმიერი უბრიდან ფეხითაც მოდის ხალხი. ჩვენი გამოსვლა გამოიწვია იმან, პირველ მაისის შემდეგ ბაზარი გადადის. აქ ვიც ხალხს ხედავთ, აი ნებისმიერი ეგ მოვაჭრე, ყველა მუშაობს ბანკის პროცენტიანი სესხით. ჩვენ ვაქედან იმხელა თანხებს გთხოვენ იქ გადასვლისათვის, ეს არ გამოვა, ხალხი ვერ გადაიხდის. სხვა ინვესტორს აქვს სურვილი გადაიტანოს ეს ბაზარი ქალაქგარეთ. და დღეს აქ კიდევ უამრავი ხალხი, რომლებსაც ძალიან დიდი სესხები აქვთ ბანკში. სანამ ესენი ბიზნეს ააწყობენ იქ, მოგესალმებათ, პრობლემა შეექმნება, შეიძლება სახლებიდანაც გამოუსახლონ, იმიტომ ყველა ადამიანს ვერ ნახავთ აქ, ვისაც ვალი არ ქონდეს ბანკის. და ძალიან რთულია ახლა, მე შევესწრები ყველანაირად, რომ გავარკვიო სიტუაცია რამდენად
მდგომარეობა რა ვითარება ეხლა იურიდიულად ხო დღეს ეს უცხოელი ინვესტორი რა თქმა უნდა მართალია იურიდიულად ამაკ საქმე იმიტომ რომ წინა ხელისუფლებამ გაყიდა ამ პიროვნება მიყიდა სუფთა კანონიერით მართალია ეს პრობელია ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატების განცხადებით ქობულეთის მუნიციპალიტეტის საკრებულო საჯარო ინფორმაციას ასაიდუმლებს ახალგაზრდა ადვოკატების იურისტის არჩილ ტაიტაცეშვილის განცხადებით ორგანიზაციამ შემდეგი საჯარო ინფორმაცია გამოითხოვა ქობულეთის საკრებულოდან 2012 წლის განმავლობაში საკრებულოს თანამშრომლებზე დაცემული პრემიების სახელფასო დანამატების საკრებულოს აპარატის თანამშრომელთა საშტატო ნუსხისა და მათი ყოველთვიური ანაზღაურების შესახებ თუმცა ახალგაზრდა ადვოკატების განცხადებით თვითმმართველობის ორგანომ საჯარო ინფორმაცია არ დასა. ორგანიზაცია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ქობულეთის საკრებულოს თავმჯდომარე საგუჯა ბარრატიონის წინააღმდეგ სარჩელს 25 მარტს შეიტანს. ეს არის საყოველთაო ცნობა. ეს სალსახად მიუთითებს საქართველოს კანონმდებლობის დარღვევაზე, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოს გაუმჭვირვალობაზე და მიღებული გადაწყვეტილებების მიმართ აჩენს ძალიან ბევრ კითხვით ნიშანს. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები თეთრში ჩვენ 4 სექტემბრამდე დაგვალებით.